გამოვხვიდე დღეს ბილტმორში, იმიტომ რომ ჩვენი კორა კლუბის რიგით მეორე საქალაქო პრეზენტაციაა ქართულ ენაზე. ძალიან სასიამოვნო გარემოცვა გელით, იმიტომ რომ ბილტმორი ძალიან გაპრანჭულია სახალხოდ. მრავალი პროფესიის ადამიანი გვყავს სტუმრად და შესაბამისად გარემოცვა ძალიან სასიამოვნოა. რას წაიღებთ სასიკეთოს? ზუსტად გეცოდინებათ რა აკეთოთ ნაბიჯ-ნაბიჯ, ანუ სისტემურად, რომ თქვენ და თქვენი ოჯახის წევრები იყოთ სულ ჯანსაღები. ეს არის, მე რო ვეძახი ხოლმე ჩვენი ორგანიზმის ინსტრუქციას, ლია ექიმი გაგვაცნობს. ადამიანები გამორბენდნენ და პირადი შედეგებს მოყვებიან, რომ დარწმუნდეთ, რომ ნამდვილად ეს პროდუქცია და ასეთი სისტემური მიდგომა მუშაობს. მათ შორის, ვინც ფინანსურ შესაძლებლობებს ეძიებთ. ჩვენ შეხვედრის მეორე ნაწილში სწორედ ამაზე ვისაუბრებთ, ხო? რა ფინანსური შესაძლებლობებია ჩვენ კლუბში. ასე რომ ერთი, მეორე თუ მესამე თუ გაინტერესებთ, მომწერეთ და კიდევ გვიან არის მოგიწევთ.